მოგესალმებით სულ ყველას, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Tank X, როგორც ხედავთ, Let's Play. როგორც წინა Let's Play-ში გითხარით, რომ 50 ლაიქს ავალ მეთქი და გადავიდე მეთქი, ვეღარ მოგითქმი ამ თქმის შემდეგ და გადავწყვიტე გადამეღო. და დაგელაპარაკებით ჩემ თაბეჭდილებები, რა თაბეჭდილება დამრჩა, ეს თამაში რო პირველად ვითამაშე, საიდან მისვიან? აი, ავაცილე. ხო. აი, ტანკი ონლაინი როცა დავიწყე, ხო? პირველად ვთქვი, რომ მინდა რომ ტანკი ონლაინში შეიცვალოს, იყოს, გამოსცდეს როგორ ბრუნავს ბორბალი მერქი და ტანკი X-შიც ეგ ამისრულდა და ძალიან მიხარია ეს თამაში. ძალიან თითქმის რეალობას გავს, თითქმის რეალობას არ გავს, მაგრამ მაინც აი აფეთქება და რამე რეალური აქვს. ძალიან კარგია, კარგი ის აქვს, რა ქვია, გრაფიკა, რაც მთავარია. ძალიან მომწონს ეს თამაში. და ხო, როგორც იცით, კოდი Tank X აღარ ჭირდება, უკვე ოფიციალურად შეგიძლიათ Tank X- ის ოფიციალურ გვერდიდან გამოიწეროთ, არა Skype-დან ვუხდები მოკარგე. ძალიან კარგი ფილში ვარ, ძალიან დავამუღამი აქ თამაში უკვე. ადრე პირველად რო შემოვედი, კაცი ვიყლავი ვაფშე. 100-ზე არ ვიყავი რა უნდა მეტყვა. გრავი, თვალები, კაროჩე. თვალებიც მისაჩვევია. მე ბახ, ბუხ, მისაჩვევია ჭრელა-ჭვრილების ყოველ წამ თვითონ ნახულობ. თვალმაც უნდა მიეჩვიოს, არა? ხო, ძალიან ღელსაც არის და ხო, გამოვიდა ძალიან კარგი. ეს რაღა გადამეკიდა. ეს ხო, გამოვიდა რაღაც ახალი კრისტალები, წითელი კრისტალი და ის გამოვიდა, რა ქვია, ხ რელსა და ხ ხორნეტ გამოვიდა. სამწუხაროდ აქ გამიზუსეს. ნუ ძალიან კარგად გავძელით ეს ტური. ეს პირველი ხიდი და ჩვენ ავაცილე გიო რაღაცა ეწერა მგონი, გივანე, ხო გივანე ეწერა. და ხო, ძალიან ბევრი თამაშობს ამ თამაშს. ძალიან ბევრი, სადაც ყველა სერვერში სადაც უნდა შევიდი, ქართველია. აი ქართველებს ვახსენე და გიო. ზაგერ. გიოც და გიოც დავინახეთ. აი თითქმის სადაც არ უნდა გაიხედო, გამოიხედო, ყველგან ქართველია. არა, ნო ყველგან ქართველია როგორც გითხარით. ქართველია, ქართველია. ო აი რა ქართველი. აი ამის მერე მოკლედ დავწერ. უცადე, უცებ, უცებ გიო ვიდეოს ინდი. ეს ვიდეოს ვიღებ რა შუაში იყო, არა მაინც. და ხო ვიდეოს ვიღებ, ხო? სასიბარ ვამაცილე. გიო ქართველი არ მაინც, იმიტომ რომ მე შტო შტუ შტაშ რო არ ძალიან არ მიყვარს და ხო, თამაში ხორნეტ წინოლით და შეგიძლია უცებ გადაიყვანო MRT-ნო და როგორ აი ინტროს რო იღებ ხო, როგორც ხედავთ ხო, უკან გამოდის აი რაღაც ცეცხლისავით. ძალიან ყველგან თითქმის ფასია და იმას რო იღებ, დედეს რო იღებ, ზემოდან გამოდის გვარი, ეგონება რაღაც ცეცხლიაკიდებული ბურთში ან რამე ან აი ბურთში არის. და ანუ და ხო, ეტყვი რომ დაგახლებენ. მშვიდ რა ქვია, ის ამოდის რა ქვია, ცეცხლი. აქ ჩვენიას დავეფაროთ რომ არ მოკვდეს. ძალიან კარგი მოთამაშეები არიან. კარგადაც ვუმკლავდებით ჩვენც ჩვენი M0-ებით, M1-თან და M2-თან. ხ დაადო. და ვერ იზიდა და ტანკი იზიდაც ძალიან კარგია. ძალიან გაძლიერება M0 იზიდა ძალიან გაძლიერდა. და ხო, კიდე ტანკი და ვილაპარაკეთ რომ ტანკი ონლაინზე რა ემატება. ნულა როგორც იცით ემატება და ემატება და ეხლა გადაკეთებები ემატება. აზრია არ ვართ რა რაშია საქმე, ჯერ მე ვერ მივხვდი. და როცა მივხვდები, დაგელაპარაკებთ ამაზე და ვერ დაგელაპარაკებით ვიდეოში ვიტყვი. რა ვიცი. რა ხდება? რა ვაქცევია? მოდი ჩემი ხელი ასე ხო და კარგია. მოაც. ო იზიდა შენ რო აუ ეს M0-ია კაი დრიე. არა M1-ია თან გადაკეთებული. აქ ხო მალე ივსება ძალიან. ერთი საათი დალოდება და რამე რომი არ ვიცი. და გაგასვინა. არა ამის და თქვენ გაიგეთ. 820 800 აქ არის ძალიან მიუმჩვენველია და ჩემი აზრით გადავაყი არ გადავაყი გაიგებთ. ხო ცენზურა, ბოდიში ცენზურა. ძალიან მე ვერ მომიშალეს. ადი. ვაუ, შე კიდე შენ გიყვანს. გაერთველი ხარ თუ მინდა ხარ? მოდი შენა, მას გაგათხრი. გაგათხრი, კიდე ესე დავაცილი ამის. ჩავხტები. ამას ხო არ აგაცილე შენ. ძალიან თვალე ბიჭე მაქეთ იქით უნდა ქონდეს. გრაფიკა რამე რომელი ძალიან მაგარია. ნახე, ჩემიანმა რა მიქნა ხალხო, ჩემიანმა. და ხო, როგორც ტანკი ონლაინში 10 წუთი უნდა და რო ის ქექნა, მოკვდამყავი აქ 5 წამი უნდა, 5 10 წუთი უნდა ხო. 5 10 წამი უნდა და 5 წამი უნდა და ძალიან კარგია. იმედია ტანკი ონლაინის რამე სიახეს მაინც ვიზამ. იზამენ მაინც. შანსი არა უკვე ტანკი X-ი გამოვიდა და არა, რა ვიცი, ჩემი აზრით ტანკი ონლაინს ფეხები დაიკიდეს. მაგალითად, ჩემი აზრით და ეცდები რო დაუბრუნო, მაგრამ დროშის ისა ნახე ის. აქ ისე გადავდიხარ ლეველებზე რომ ვითომ არაფერი არ გიჩვენებს, რომ ლეველზე გადადიხარ და ჩამივარ ძალიან კარგი. აი, ვითომაც არაფერი ისე გადახარ ლეველზე. ვერაფერს ვერ გაიგებ. ო ხო, როგორც იცით, ყოველ და ვიდეოები ვეღარ იდებოდა, იდებოდა როგორც ადრე, იმიტომ რომ სკოლა დაიწყო ძალიან ძნელია მეორე კლასი, ბევრი საქმეები დამემატა ეს დროს რაღაც სამი და ძალიან ბევრი გაკვეთილი უნდა სასწავლი, როგორც იცით, და დღის მეცადინეობა და თითქმის არ ცალია. სკოლის მერე თითქმის მოვდივარ, იმიტომ მივდივარ ვარჯიშზე და რა ვიცი. თითქმის არ ვარ სახლში. მოვდივარ დაღლილი, უცებ 10-20 წავიდი, მერე გაკვეთილებს სადინე. მერე რა ვიცი, დრო მირჩება ვთამაშობ რა. ძალიან ბევრი სასწავლი არ მქონდა და დავჭი. ო ბიჭო. და გაჭრილო შენ დამკრა აუ ამის. ადი ბიჭო რაღაც ჭამ გადამემტერა შენ. აუ ამან გავაკეთე. არ ამოვავლე. ერთ კაცს მაინც დავიყოლე, მერე გავიყოლე. და წავები დარჩა. რა ვიცი, ეს ვიდეო ცოტა პატარა იქნება, მაგრამ არა უშავს. შემდეგ გამოვასწორ, რა არის სად გამჭირს. ცენზურა სულ მავიწყდება. დამთავრდა ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ეს ვიდეო ცოტა პატარა იქნება. და რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაასუბსკრაიბეთ, გამოიწერეთ არხი და დაკომენტარეთ და დალაიქეთ ვიდეო. მომავალ.